Ამწუთებში კახეთში შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილი. ყვარელიდან საუბრობს ჩვენ გთავაზობთ მის განცხადებას. Իմ մոնացիամիտ, რომელი ჩვენ მივიღეთ, უპილოტო თვითფინაების მიერ წარმოებული დაზვერვის და სხვა მონაცემების შედეგად ადგილზე შეარაღებული რაზმის წევრთა აბსოლუტური უმეტესობა განადგურებულია, რაც შეეხება ამ ხალხს, ვინც პასუხი უნდა აგოს და ვინც ჩაიდინა ჩვენი სპეცრაზმელების ყველობა. İsini mati mokmedebebi ყველა მეთოდის გამოყენებით საქართველოში ბოლომდე იქნება აღკვეთილი და ჩვენ ყველა ზომას მივიღებთ იმისათვის რომ არასდროს ასეთი რამე საქართველოში მომავალში ვინმე მარცხადოს. Მე ფიქრობ ეს იქნება ძალიან კარგი გაკვეთილი საქართველოში შემდგომ რამეს მსგავსის განხორციელების ნებისმიერ სრულთათვის.